საინტერესო ინფორმაცია უნდა წარმოგიდგინოთ და ოდნავ მოგვიანებით ისევ დაუბრუნდებით სალომე ზურაბიშვილის გეგმებს. ის ჩვენი სიუჟეტის ერთ-ერთი მთავარი გმირია. 28 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობა ქვეყნის პრეზიდენტს პირდაპირი წესით უკანასკნელად აირჩევს. 2024 წლიდან კი არჩევანის გაკეთების პრეროგატივა სამათკაციან საარჩევნო კოლეგიას ექნება. ასე ჩაიწერა ქვეყნის ახალ კონსტიტუციაში, რომლითაც ამავდროულად მომავალი პრეზიდენტის უფლება მოვალეობებია განსაზღვრული. მომავალში, როცა პრეზიდენტის არა პირდაპირი არჩევის წესი შევა ძალაში, კანდიდატის წარდგენის უფლება ექნება კოლეგიის არანაკლებ 30 წევრს. ანუ თუ ვივარაუდებთ, რომ კოლეგიაში 300 წევრი უნდა იყოს, კანდიდატთა რაოდენობა ალბათ 10 აღარ აღემატება. რაც ბოლო წლების გამოცდილებიდან გამომდინარე იშვიათია. მაგალითად, დღევანდელი მონაცემები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადი პრეზიდენტობის 46-მა მსურველმა შეიტანა. 2013 წელს კი 23 კანდიდატს სურდა მიიღო მონაწილეობა საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებში. თუ კი საპარლამენტო მმართველობის დასავლეთ ევროპულ მოდელს გადავხედათ, ანუ იმ ქვეყნებს, რომელთა მრავალფეროვნების ფორმა საპარლამენტო სისტემა, პრეზიდენტს ზოგან პირდაპირი წესით ირჩევენ, ზოგან არა პირდაპირი. თუმცა ყველა ეს ქვეყანა ჩვენთან არსებული მოდელის მსგავსია. ამ ქვეყნებში საპრეზიდენტო არჩევნების პრაქტიკა კანდიდატების რაოდენობის მხრივ ასეთია. მაგალითად, გერმანიაში ჩვენ გვაქვს ვიზუალური მასალა და შემიძლია გითხრათ, რომ 2017 წელს 5 კანდიდატი იყო წარმოდგენილი, 2012 წელს კი 3 კანდიდატი. ჩეხეთში 2018 წელს 9 კანდიდატი მონაწილეობდა, 2013 წელს 9 კანდიდატი. ფინეთში 2018 წელს 8 კანდიდატი იღებდა მონაწილეობას, მოლდოვაში 2016 წელს 9 კანდიდატი იყო წარმოდგენილი და ასევე ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ხორვატია 2014 წელს 4 კანდიდატი იღებდა არჩევნებში მონაწილეობას. ანუ რაზე მიუთითებს ეს? მოკლედ, რაც არ გვიჭირს, ვალი, არაჯანსაღი ამბიცია და პრეზიდენტობის კანდიდატთა მრავალფეროვნება. 46 კანდიდატს სურს საქართველოს პრეზიდენტობა. მე ხო იმიჯინა, რომ ქეში ვარ და ახალგაზრდებს ვხუნიან. ეს მაგაზი მაგინები ხომ, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა საკვარაკეთ იყო და არა და სუვარჯიში თქვენი ცხოვრება სიგარეთს არ ეწევა. არ სვამს, არ ეწევა, დაკავებულია სპორტით. აქვს კარგი ნების ყოფა და სურვილი გახდეს უკეთესი სპორტდარბაში და პრეზიდენტი პოლიტიკაში. პროვოკაციული, ხშირად ეპატაჟური, კლასიკური ლიბერალიზმის პრინციპებზე დაფუძნებული პარტიის ლიდერი ამსხვრევს იმ სტერეოტიპებს, რასაც ქართველი პოლიტიკოსები ხშირად ვერცბედავენ. შეუძლია პარტიული ყრილობა მარიხუანის, მწვადის და მუსიკის ფონზე გამართოს. 7000-მდე ადამიანი ეპისკოპოსად დაკურთხოს და ჯარში გაწვევისგან გაათავისუფლოს. თამამია მისი საარჩევნო დაპირებებიც კი. საბჭოთა კავშირი დაიშალა, მაგრამ ძველად ადამიანების ტვინებში ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის ცხალეა. ჩიჩი დეშ მაგისის არსებობს, რომ გაასწოროს წარმოდგენები სამყაროს შესახებ, ადამიანის შესახებ, მორალის შესახებ და შეიძლება იყოს ყველაფერი ჩვენი ხალხად გაღუნული და გაუღმართებული. გირჩის საპრეზიდენტო კანდიდატი ამბობს, რომ საარჩევნო პროგრამაზე ბევრი არ უფიქრიათ. ამომრჩევლებს პირდებიან იმას, რაზეც ბოლო ორი წელია საუბრობენ: ლიბერალურ ნარკოპოლიტიკას, ეკონომიკის გაჯანსაღებას, სამხედრო სავალდებულო სამსახურის გაუქმებასა და ვეტოს ეფექტიანად გამოყენებას. მე არ მგონია რომელიმე პრეზიდენტობის კანდიდატმა გაბედოს, რომ ეგეთ რამე შეპირდეს საარჩევნებს, რომ ყველა კანონს, რომელიც იქნება მიმართული ადამიანის თავისუფლების შეზღუდვისკენ, დაადებს ვეტოს და თვითონ პირადად წავალ, მე მართლა პირადად წავალ არც ერთ პრეზიდენტს არ გაუკეთებია ამ ქვეყანაში, პარლამენტში 150 პარლამენტის წინაშე და დავიცავ ამ ვეტოს. დიდი პოლიტიკური გეგმები აქვს პრეზიდენტობის ქალ კანდიდატსაც. 66 წლის სალომე ზურაბიშვილის ყოველდღიური უცვლელი წესი დილის 8 საათზე ცურვა საარჩევნო კამპანიამ ნაწილობრივ დაარღვია. ახლა დრო საკუთარი თავისთვის, დასვენებისა და განტვირთვისთვის უფრო იშვიათად აქვს, მაგრამ წყალი და ცურვა ისა, რაც ენერგეტიკული ბალანსის დაცვაში ეხმარება. ცხონება არის, ძალიან კარგად გრძნობ თავს, როგორც თევზი წყალში, იმიტომ რომ თევზი ვარ ოროსკოპით. და უფრო მიყვარს ხადია ზღვაში ცურავა. ეს არის კიდევ უფრო დიდი ბედნიერება, მაგრამ სადაც არა, იქ აუზიც ძალიან კარგია. ცურავ ანორ 25 წუთს ან 1 კილომეტრს, რომელიც პირველს მივახცევ. ჯანსაღი ცხოვრების სტილს რომ უფრო მეტი მიმდევარი უნდა ჰყავდეს, ამაში კიდევ ერთხელ მაშინ დარწმუნდა, როცა რეგიონებში საარჩევნო კამპანია დაიწყო.
ჭარბობს ცხადია ის სოციალური პრობლემები, რომელიც ყველას აწუხებს მთელ საქართველოში, პირველ რიგში, მაგრამ ასევე ჭარბობს ამ ბოლო პერიოდში წუხილი ამ ნარკოტიკების საკითხზე, რომ რაღაცნაირად ამან მიიღო ახალი სიცოცხლე. თათი ამოდი ახლა. საარჩევნო კამპანიის მონაპოვარია ძაღლი გომბორა. პრეზიდენტობის კანდიდატმა ის კახეთში იპოვა და საცხოვრებლად თბილისში გადმოიყვანა. გომბორზე გველოდებოდა, ჩავისვით მანქანაში და გომბორა დავარქვით. წყილებიანი იყო, ყარდა და ეხლა არის ლამაზი ფიჭი, ხო? 40 წლიანი დიპლომატიური კარიერა და საგარეო პოლიტიკაში მუშაობის გამოცდილება ზურაბიშვილს იმის თქმის საფუძველს აძლევს, რომ ის ხალხის ხმა იქნება ხელისუფლებაში. საქართველოს ხმა კი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში ზურაბიშვილი დამარცხებას არც განიხილავს. საპრეზიდენტო კაბინეტს ორბელიანის სასახლეში მოაწყობს. სამსახურში კი იმ სახლიდან ივლის, სადაც ახლა ცხოვრობს. ძალიან ახლოს არის ფეხით შეიძლება ათონელზე გადასვლა და მერე აქეთკენ დაბრუნება. ვთვლი რომ აურა, რომელიც არის პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციაზე, მე არ მიხდება. არც აურა და არც ჰავა და ორბელიანების სასახლე ბევრად უფრო უხდება ქვეყანას, ვიდრე ფსევდო რაიხტაგი მიშას მიერ მოფიქრებული. მიხეილ სააკაშვილის აშენებულ სასახლეში აპირებს მუშაობას გამარჯვების შემთხვევაში გრიგოლ ვაშაძე, საგარეო საქმეთა კიდევ ერთი ყოფილი მინისტრი. მე რატომ უნდა ამბიციონ ამას ქართველი ხალხი გადაწყვეტს და რატო პრეზიდენტობა, იმიტომ რომ დრო მოვიდა, რომ ხალხი, რომელსაც უკვე არავითარი პოლიტიკური და მორალური უფლება არ აქვს, არც პარლამენტში იყო და არც მთავრობაში, დატოვონ თავისი პოსტები და წავიდნენ სახლში, მოგაგვანებონ თავი. გრიგოლ ვაშაძის ყველაზე დიდი გულშემატკივარი 12 წლის ელენე ვაშაძეა. ჩემი ძალიან ჭკვიანია და იმიტომ ამას არ მომავ, რადგან мама ჩემია. მახსოვრება, იმიტომ მართლა ყველაფერი ახსოვს, ყველა ფაქტი იცის, რაც მომხდარა. და ადამიანებთან მოლაპარაკების უნარი. ხო. ხო? ხო. დიპლომატიური გამოცდილება და სამართლებრივი განათლება მისთვის მთავარი უპირატესობა. ახალი მიდგომების და სტრატეგიის შემუშავებას აპირებს მოკავშირე ქვეყნებთანაც. გრიგოლ ვაშაძემ იმედის კვირას გაუმხილა, რა გეგმები აქვს ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან დაკავშირებითაც. შეიწყალეთ მიხეილ სააკაშვილს. რა თქმა უნდა. მიხეილ სააკაშვილს და დანარჩენ პოლიტპატიმრებს, რომლებიც ციხეში არიან. მერაბიშვილსაც და ახალაიასაც და ცააძესაც და სულ ყველას, იმიტომ რომ მორჩა უკვე. პოლიტიკური დევნა საქართველოში უნდა დამთავრდეს. პრეზიდენტობა და სახელმწიფოს მართვა 38 წლის ნიკოლოზ ლეკიშვილის ბავშვობის ოცნება. სლოგანი ამ შემთხვევაში არის დავეციოთ და გავუსწროთ შვეიცარიას. ჩემი სიტყვები არის ასეთი, ეს არის იაპონური მიდგომა. წინა საარჩევნო კამპანია სოციალურ ქსელში ჯერ კიდევ 8 აპრილს დაიწყო. ახლა მისი Facebook გვერდით 7000-მდე ადამიანია დაინტერესებული, მაგრამ ეს პლატფორმა ახლა მისთვის საკმარისი არ არის. ოფიციალური წარდგენა დაგეგმილი გვაქვს ჩვენ უშუალოდ რუსთაველზე პარლამენტის შენობასთან, სადაც დავიზრდეთ 1999 წლის 9 აპრილს. ტრაგიკულად გარდაიცვალა ჩემი ბებია თინა თინანოქიძე და ჩემთვის სიმბოლურია, რომ აი ზუსტად იმ ადგილიდან, სწორედ იქიდან დავიწყებ და ეს ამ ყველაფერს ექნება საჯარო ლექციის ფორმატი, ძალიან ორიგინალური ფორმა. ორიგინალურია მისი დაპირებებიც. გამარჯვების შემთხვევაში ხალხს სიმშვიდეს, პირად მყუდრო კერას, სტაბილურ სამსახურს, საინტერესო საურთიერთობო წრეს, მოგზაურობასა და დასვენებას პირდება. აგინეთ პლეი, სადარე პლეი. Love me tender. Elvis Presley. სიყვარულზე ვერის. როცა გიორგი შენგელაიას წინ კამერა და ოპერატორი ჩნდება, პოლიტიკაც ავიწყდება და არჩევნებიც. ერთდროულად ხდება სცენარისტი, რეჟისორი და მთავარი გმირი. ეს დროში ხო დააფიქსირეთ? კი, გადავიხედე. თუ მიდევს სულ რა დაიწყო ეს საფრთხეს გაუქთა. მისთვის სახელმწიფოს იდეალური მოდელი ამერიკისა, არჩეული პრეზიდენტი კი თომას ჯეფერსონია. როგორც თვითონ ამბობს, მას ბევრი რამი თქავს. თომას ჯეფერსონმა იცოდა ადვოკატობა, იცოდა აშენება სახლის, უკრავდა სკრიპკას
და ცეკავდა მენუეც. მე ვარ ეგეთ დაახლოებით. მე ვიქნები კაი პრეზიდენტი, იმიტომ რომ მე ვარ ინტელიგენტი, მე ვარ ინტელექტუალი, მე ვარ ხალხის მოყვარული, მაგრამ აბსოლუტურად სუფთა. მე არაფერი არ მაქვს არავის ვალი, ცხოვრობ მხოლოდ ჯამაგებზე. გიორგი შენგელაია ფიქრობს, რომ მისი პრეზიდენტობა წარმატებული მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ პრემიერ-მინისტრის პოსტს ბიძინა ივანიშვილი დაიკავებს. ნანობს ივანიშვილის მისამართით ორი თვის წინ გაკეთებულ განცხადებას და ახლა თანამშრომლობას თავაზობს. აი მე ვიქნები პრეზიდენტი, ბიძინა იქნება პრემიერ-მინისტრი. და ერთი მაგაზე კარგად ვინც ეგ, მე არ ვიცი ეგენი. ბანკი ისა. და მე გვაქ ადამიანური ძალიან დიდი სიყვარული, რა მე უყვარვარ ვიცი ნახტა და მე მიყვარს ეგარა. გიორგი შენგელაიამ უკვე იცის რა და ვინ სჭირდება ავლაბრის საპრეზიდენტო სასახლე და სამი მრჩეველი. პეტრე მამრაძე, ანი დოლიძე, ხო იცი ანი დოლიძე, შეჯამს ლუბოს. და მესამე? დაღეწევზე გადახლავა. მესამე იქნება არმაზ ახვლედიანი ბათუმიდან. ეს სამი იქნებიან ჩემი მრჩევლები. მეტი არ მინდა, ნახეთ რამდენი კაცი ზუსტად ახლა მარგველაშვილს. სუღურად ავლენ სახლში. იქაც ეკონომიკა მეკრება, იმასაც პენსიონერებს მიცემ. პატრიარქის მართველი საბჭოს წევრი გიორგი ანდრიაძე საპრეზიდენტო მარათონში ჩართვას მხოლოდ ერთი მიზეზით დათანხმდა. პრეზიდენტის კარი გაუღოს ლაზურ დიასპორას, მიანიჭოს მათ მოქალაქეობა, დაახლოვოს ქართულ ფესვებთან და მისცეს შანსი საქართველოში ბიზნესი წამოიწყონ. საქართველოს მოქალაქეებს შევმატებთ გულანთებულ ლაზებს, ხალიბებს, რომელთაც წარმატებული ეკონომიური მდგომარეობა აქვს თავის ქვეყანაში და როდესაც ისინი საქართველოს მოქალაქეები გახდებიან, 10 მაგად 100 მაგად უფრო მეტად გააგრძელებენ ამ ქვეყანაზე ზრუნვას. საქართველოს რა სჭირდება, კარგად იცის მიხეილ გელასალუაშვილმა, თეოლოგმა, პოლიტოლოგმა, კონსტიტუციონალისტმა და გამოცდილმა საპრეზიდენტო კანდიდატმა. ჩვენი შემოთავაზება არა ის, რომ ჩვენს პროგრამას დაუჭირონ მათ მხარე. არამედ მოგცენ შესაძლებლობა მეორედ მოსვლის წინარე დროის მონაკვეთში, მათ უწინამძღოთ იმ ურთულეს გზაზე, რომელსაც დღეს ადგას ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ამ გაგებით ჩვენ მოვდივართ იმისათვის, რომ საქართველოს მოსახლეობას სულების ხსნაში დავეხმაროთ. 15 პუნქტიანი საპრეზიდენტო პროგრამა სახელწოდებით გაბრწყინებული საქართველოსთვის მიხეილ სალუაშვილმა იმედის კვირას სიმბოლურად შერჩეულ ადგილას სამების საკათედრო ტაძრის ეზოში გააცნო. მაგალითად დღეს საპარლამენტო დივანი ყავს პრეზიდენტის ინსტიტუტს, საპარლამენტო დივანი ყავს მთავრობას, ყავს ესე იგი სახალხო დამცველს და ჩვენი შემოთავაზება აი ამ ჩამონათვალს დაემატოს საპატრიარქოს საპარლამენტო დივნის სტატუსი. არი ფიქრებს იმაზე, ნეტარამდეს ავიღებ ხელფასან პრემიასო. პირიქით იმას ფიქრებს, რომ ნეტარამდეს მიცემ ხალხსო. მართლა მჯერა, რომ მამაჩემი იქნება ისეთ პრეზიდენტი, როგორც ყველას უნდა. პრეზიდენტობისთვის საპატიო კანდიდატია მამა, დავით უსპაშვილი. ნალო. ერთი ხმა მაქვს, იმიტომ რომ 18 წლის გახდა და ესე იგი ერთი ხმა გარანტირებული მაქვს ოჯახიდან. 30 წლიანი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში პირველად დავით უსუფაშვილმა გადაწყვიტა გახდეს პრეზიდენტობის კანდიდატი და შემდეგ საქართველოს რიგით მეხუთე პრეზიდენტი. იყოს ქვეყნის მართველი მომდევნო 6 წლის განმავლობაში და იყოს პირდაპირ წესით არჩეული ბოლო პრეზიდენტი. აი დღეს რო ვარ თავდაჯერებული და საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ ამ საქმის გაკეთება ძალიან კარგად შემიძლია ჩემი ქვეყნისთვის, აი ესეთი რწმენა მქონდა ერთადერთხელ. როდესაც ვიყავი 21 წლის ახალგაზრდა, აი ახლა ვარ 50 წლის, მაქვს 30 წლიანი გამოცდილება პრაქტიკული, საჯარო, პოლიტიკური, სახელმწიფოებრივი საქმიანობის და დიახ თამამად ვაცხადებ, რომ შემიძლია ვიყავი ამ ჩვენი ძალიან ლამაზი ქვეყნის პრეზიდენტი. დავით უსუფაშვილი გამარჯვების შემთხვევაში პირველ საპრეზიდენტო სიტყვას ავლაბრის სასახლიდან იტყვის. ხალხს ნდობისთვის მადლობას გადაუხდის და შემდეგ პრემიერთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად მოიფიქრებს და გადაწყვეტს ავლაბრის სასახლის ბეთს. ჩემი წინადადება იქნებოდა ავლაბრის სასახლის გამოცხადება საქართველოს რესპუბლიკის სასახლედ. პრეზიდენტი იქ დააჯილდოვებდა გამოჩენილ ადამიანებს. მოსამართლეები იქ დადებდნენ ფიცს. პრემიერ-მინისტრი იქ მიიღებდა მაღალ სტუმარს.
პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის 45 კონკურენტიდან ერთ-ერთი მისი წინამორბედია. დავით ბაქრაძე საპრეზიდენტო მარათონში მეორედ ჩაერთო. თუ ვინმე მეტყვის, რომ პრეზიდენტს მაგალითად არ ეხება ქვეყანაში ეკონომიკა, სამუშაო ადგილები და პენსია, კი ბატონო, მე პატივისცემ კანონს და კანონმდებლობას, მაგრამ მაჩვენოს, ვინც ამას მეტყვის, მაჩვენოს კანონი, რომელი კანონის მიხედვით არ უნდა აწუხებდეს პრეზიდენტს ქვეყანაში 700,000 პენსიონერის მდგომარეობა, რომელი კანონის მიხედვით არ უნდა აწუხებდეს პრეზიდენტს, რომ მილიონზე მეტი ქართველი წასულია ქვეყნიდან. შრომითი ბაზრების გახსნა და სამუშაო კვოტები ემიგრანტებისთვის. ეს იქნება უცხოეთში ვიზიტებისას დავით ბაქრაძის მთავარი სასაუბრო თემა. ასეთივე გეგმები აქვს სტუდენტებთან დაკავშირებითაც. სარეზერვო ფონდის ნახევარსის სტუდენტების დასაფინანსებლად გამოიყენებს. ამერიკაში სწავლობს ახლა მისი უფროსი შვილიც. ქართველების ორგანიზაცია დააფუძნეთ უკვე თუ ჯერ ვერა? რა ვიცი, მე აი აქაურ ქართველ სტუდენტებს ველაპარაკები და ვკრიფავ და ნელ-ნელა უფრო აქტიურად ყოველდღე და ნახოთ. აქაურ ქართველებს შენ გააქტიურე და აქაურებს მე მივხედავ და ამერიკა შენ მიხედე, საქართველოს ნალა მიხედავს. ა ვო ვინ იქნება საქართველოს რიგით მეხუთე პრეზიდენტი, ამას 28 ოქტომბერს ამომრჩეველი გადაწყვეტს. თავად პრეზიდენტობის კანდიდატების სურვილი კი მაღალი აქტივობა და სწორი არჩევანის გაკეთებაა. ის რომ 46 კანდიდატს აქვს პრეზიდენტობის სრული, არც მეტი არც ნაკლები დაბალ პოლიტიკურ კულტურაზე მიუთითებს. ბუნებრივი აქ ყოველას არ გულისხმობდა, თუ ასე გაგრძელდა, ბოლოს იქამდე მივალთ, რომ ყველა ჩვენ თავს ავირჩევთ. მოკლედ, მეტი პატივისცემა გმართებს ინსტიტუციების, ხალხის და ქვეყნის მიმართ. ნატა ქაჯაიასთან ერთად გავაგრძელებ საუბარს, რომლის სიუჟეტიც ფიქრობ ძალიან საინტერესო სანახავი იყო და ამისთვის მადლობა ნატას. ნატა, მოკლედ, ბუნებრივია ყოველას ბიოგრაფიას ვერ გავეცნობოდით და ესიც რო იქნება, რო ვთქვათ, მაგრამ კონკრეტ რაღაც პრინციპით ავარჩიეთ ხო რამდენიმე ბიოგრაფია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავია. მაგალითად, საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრები ბაქრაძე, ზურაბიშვილი და ვაშაძე. მოდი დავიწყოთ ზურაბიშვილით, ვინაიდან ცოტა ხნის წინ გავიგეთ, რომ ოცნება დაუჭერს მხარს და მეკეთისაც ვკითხე, ანუ კრიტერიუმები რა იყო, რის გამოც, ანუ ბიოგრაფიაში რა წერია ისეთი, რაც შეიძლება გამხდარიყო მხარდაჭერის მიზეზი? ირაკლი, სალომე ზურაბიშვილმა დიპლომატიური კარიერა თითქმის 40 წლის წინ დაიწყო. რომში, საფრანგეთის საელჩოში. თითქმის 30 წელი იყო საფრანგეთის ინტერესების დამცველი და ელჩი შეერთებულ შტატებში, გაეროში, ეუთოსა და ნატოში. საფრანგეთის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი იყო ერთი წლის განმავლობაში საქართველოშიც. 2004 წელს ზურაბიშვილს პრეზიდენტმა სააკაშვილმა საქართველოს მოქალაქეობა მიანიჭა. სწორედ ამის შემდეგ ჩაიბარა მან სახელმწიფო მოხელის პორტფელი და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი გახდა. როგორც საქართველოს პირველმა დიპლომატმა მოლაპარაკებები გამართა საქართველოდან რუსული ბაზების გაყვანის შესახებ, მაგრამ როცა ის გაემიჯნა ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს, მან პოლიტიკური ორგანიზაცია დააფუძნა. 2016 წელს კი პარლამენტში დამოუკიდებელი დეპუტატის სტატუსით სწორედ ოცნების მხარდაჭერით მოხვდა. რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძეს, ის თითქმის 8 წლის განმავლობაში საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროში საერთაშორისო ორგანიზაციების განყოფილებაში მუშაობდა, შემდეგ კოსმოსისა და ბირთვული შეიარაღების სამსახურში. 18 წელი გრიგოლ ვაშაძე კერძო ბიზნესში იყო და ხელმძღვანელობდა მის მიერ დაფუძნებულ ორ კომპანიას. იყო რუსეთის მოქალაქე. მოქალაქეობაზე უარი კი მაშინ თქვა, როცა მას საჯარო სამსახურში მუშაობა შესთავაზეს. 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომიდან 4 თვეში ის საგარეო საქმეთა მინისტრი გახდა. სალომე ზურაბიშვილისა და გრიგოლ ვაშაძის გარდა არჩევნებში კიდევ ერთი ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი მონაწილეობს, დავით ბაქრაძე. ისიც საგარეო საქმეთა სამინისტროს კადრი იყო, 5 წელი მუშაობდა ამ უწყებაში, აქედან მინისტრის პოსტს 6 თვე იკავებდა. 2002 წელს ის ეროვნული უშიშროების საბჭოში დასაქმდა, 2 წლის შემდეგ კი პარლამენტის წევრი გახდა ნაციონალური მოძრაობის სიით, სადაც ევროინტეგრაციის კომიტეტს ხელმძღვანელობდა. იყო ექს-პრეზიდენტის საარჩევნო შტაბის უფროსი, პარლამენტის თავმჯდომარე და 2013 წელს ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი. წელს კი ის საპრეზიდენტო მარათონში ევროპულმა საქართველომ წარადგინა. მადლობა, ნატა ქაჯაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოკლედ, განვიხილეთ საპრეზიდენტო კანდიდატების ნაწილთა გეგმები, ბიოგრაფიაც, რა თქმა უნდა, არჩევნებამდე ჩვენ სხვა კანდიდატებსაც დაუთმობთ ეთერს.